მე რასაც გასწავლი, ზუსტად ესე გააკეთე სამომავლოდ. ყოველთვის მე არ გეყოლები, იცოდე. გისმენთ და გიჯერებთ. უყურე როგორ არის. შეხედეთ, რო იძახიან იმის დილერი ვარ, ამის დილერი. ჩვენ ვართ BYD-ის დილერი, ჯეტურის დილერი, ჩანგანის დილერი, ეს რა არის? ზიკერი. ზიკერის და ყველაფერი ჩვენ ვართ. კი ბატონო. უყურე როგორ არის. აი შეხედეთ აქ რა ამბავია. უბრალოდ გიო შეხედე. აი ჩანს რომ ადამიანი მუშაობს, გაიგე? ხო. როცა შენ ესეთი გექნება დიდი კომპანია, ხო? იქ უნდა იდგე. შენს კომპანიაში უნდა იდგე და ყოველ დღე უნდა აკონტროლირდე. გიო. უყურე როგორ არის. ჯეტური, BYD, ჩანგანი და ამდენი BYD ძახის დილერი ვარ, რისი დილერი ხარ ბიჭო? რისი დილერი ხარ? აგერ არის დილერი. ხო? დილერია ის, ვისაც ავტომობილი ყავს. და სერვისი აქვს. სერვისი აქვს და რეალურად ვინც იცის გაყიდვა. გიო, ეს აჩვენე. და ამიტომ უნდა მოვიდეს აქ.